საქართველოს პრემიერ-მინისტრი ევროპის პოლიტიკური გაერთიანების სამიძზე სიტყვით გამოვიდა. ირაკლი კობახიძე უნგრეთის დედაქალაქში 40 სახელმწიფოს ლიდერებთან, ნატოს გენერალურ მდივანსა და ევროპელ მაღალჩინოსნებთან ერთად ევროპის უსაფრთხოების და გამოწვევების შესახებ დისკუსიისათვის იმყოფება. სამიტის ფარგლებში მთავრობის მეთაურს მაღალი დონის შეხვედრებიც ჰქონდა. შეხვედრის მასპინძელი ევროკავშირის საბჭოს თავმჯდომარე უნგრეთის პრემიერ-მინისტრი ვიქტორ ორბანია სოფო ბერიძე გვიერთდება შემაჯამებელ სესიაზე ირაკლი კობახიძის გზავნილებით ბუდაპეშტიდან. Europul ოჯახის წევრობა რომ მხოლოდ პოლიტიკური გადაწყვეტილება არ არის და ეს ქართველი ხალხის ცივილიზაციური არჩევანია. Ამ შესახებ თავრობის მეთაურმა კიდევ ერთხელ უთხრა სწორედ ევროპის პოლიტიკური გაერთიანების ფარგლებში შეკრებილ მსოფლიო ლიდერებს ბუდაპეშტში. ირაკლი კობახიძე აღნიშნავს, რომ საქართველოს ხელისუფლება რა თქმა უნდა ერთგულია სწორედ ამ გზის. Თავრობის მეთაური საუბრობს იმის თაობაზე, რომ ქვეყანა ატარებს შესაბამის რეფორმებს სწორედ ქვეყნის ევროპული მომავლისთვის და ირაკლი კობახიძე დარწმუნებულია, რომ 2030 წლისთვის ჩვენი ქვეყანა იქნება ერთ-ერთი ყველაზე მზადმყოფი სხვა კანდიდატ ქვეყნებს შორის იმისთვის, რომ გახდეს ევროკავშირის წევრი. პრემიერი ამბობს იმასაც, რომ ხელისუფლების ერთ-ერთი მთავარი საგარეო პრიორიტეტია საქართველო მშვიდობიანად და ღირსებით შევიდეს ევროკავშირში და მეტიც დაეხმაროს ამ ორგანიზაციას შემდგომ განვითარებაში. ევროპის პოლიტიკური გაერთიანების მეხუთე სამიტი ლიდერები ბუდაპეშტში. ნახეთ ჩვენს რეპორტაჟში. Amerikis saprezidentu archevnebidan 2 dghis shemdeg Ungretis dedakhalaki Evropeli da Evrokavshiris kandidati kveqnebis liderebis shekrebis mtavari adgilia. Budapeshti Evropis politikuri gaertianebis mekhute samits maspinzlobs. Liderta amnishnolovani shekhvedris monatsilia Sakartvelo. Premier-ministri Ungretshi ekonomikur usaptkhoebaze. Sakartvelo Evrokavshirs shoris urtiertobebsa da Sakartveloshi mimdinare protsesebze sasaubrot chavida. Ძალიან მნიშვნელოვანი ღონისება, ამ ღონისებას ეგრებება ყველა ევროპული ქვეყნის პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი. განსაკუთრებით საინტერესოა ის, რომ ამერიკული საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ მალევე ტარდება ეს ღონისება ბუდაპეშტში, უნგრეთის მასპინძლობით. ყველა თემაზე გვექნება საუბარი, მათ შორის ჩვენს მთავარ საგარეო პოლიტიკურ პრიორიტეტზე, რაც არის ევროკავშირში ინტეგრაცია, გვექნება საუბარი საქართველოში მიმდინარე პროცესებზე, საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობებზე. სოფლიო ახლა ელოდება, რა როლს ითამაშებს შტატების საპრეზიდენტო არჩევნების შედეგები უკრაინაში მიმდინარე ომში. ბრიუსელს ამერიკის ახალ ადმინისტრაციასთან ურთიერთობების გაღრმავება სურს. ლიდერები მედიასთან არ მალავენ, რომ უკვე გაჩნდა იმედი უკრაინაში ცეცხლის შეწყვეტაზე მსჯელობის დასაწყებად. ჩვენ გსურს ჩვენი კავშირების გაღრმავება ამერიკის შეერთებულ შტატებთან, რადგანაც ბევრი საერთო გვაქვს. მაგრამ ჩვენ ასევე გვინდა, რომ უფრო მეტად ვიყოთ ჩვენი ბედის განმკარგველები. გვინდა გავაძლიეროთ ეკონომიკური ბაზა. ასევე გვინდა ვიმოქმედოთ ისე, რომ პატივს გვცემდნენ და ვიყოთ პარტნიორი, რომელსაც პატივს სცემენ. Როცა ვამბობთ, რომ ორ ფეხზე ვდგავართ, რას ნიშნავს ეს? როდესაც ვმუშაობთ ერთად, რას ნიშნავს ეს? როცა განვიხილავთ სტრატეგიულ ავტონომიას, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ერთად ვართ და ეს არის საუკეთესო დრო, რომ მეზობლებთან ერთად განვიხილოთ ერთიანი მიდგომები უსაფრთხოებასთან, თავდაცვასთან, უკრაინასთან დაკავშირებით, ასევე იმასთან დაკავშირებით, თუ რა რეაქცია უნდა გქონდეს არჩევნებთან დაკავშირებით, რომელიც ჩატარდა მოლდოვაში, საქართველოში. ტრამპი მართალია, რომ ჩვენ ნატოს ევროპულმა ნაწილმა მეტი უნდა დავხარჯოთ და მეტი გავაკეთოთ, რათა უზრუნველყოთ თავდაცვითი შესაძლებლობების საკმარისად გაძლიერება. ჯერ არსებობს იმედი, რომ დავიწყებთ მსჯელობას უკრაინასთან მიმართებაში მშვიდობაზე, სიმართლეზე და ცეცხლის შეწყვეტაზე, რადგან აქამდე ეს სიტყვები არ იყო პოპულარული. ახლა მჯერა, რომ ეს სიტყვები უკვე შემოვა ჩვენს ლექსიკონში. გახსნით სესიაზე ლიდერებს პირველმა მასპინძელი ქვეყნის პრემიერმა მიმართა. რუსეთის მიერ უკრაინაში წარმოებული ომი, ესკალაცია ახლო აღმოსავლეთში, სირთულეები გლობალურ ეკონომიკაში. ვიქტორ ორბანი არმალავს, რომ ევროპაში ახლა რთული რეალობაა. ამიტომაც ევროკავშირის საბჭოს თავმჯდომარე ქვეყნის პრემიერი მიიჩნევს, რომ არსებულ გამოწვევებს ევროპამ ერთად უნდა უპასუხოს. ვდგავართ ძალიან სახიფათო პერსპექტივის წინაშე, რომელიც ეჭქვეშ აყენებს ევროპული მოდელის საფუძველს, ევროპულ მშვიდობას, სტაბილურობას და კეთილდღეობას. უმნიშვნელოვანესია, რომ ამ გამოწვევებს ერთად გავუმკლავდეთ, ერთად უფრო ძლიერები ვართ. ვისაუბრებთ ევროპის უსაფრთხოების გამოწვევებზე, იმაზე, თუ როგორ შეგვიძლია კვლავ დაამყაროთ მშვიდობა ევროპაში. ეს საკითხები დღეს ამერიკის არჩევნების შედეგების გამოცხადების შემდეგ მთავარი საკითხია. აუცილებელია შევამციროთ დამოკიდებულება სხვა ქვეყნებზე და დავიცვათ ჩვენი ეროვნული უსაფრთხოების ინტერესები.
Summitis gaxsnitis sessiis monatsile iqo kartuli delegatsia, manamde ki sakartvelos premier-ministrs liderebis natsiltan gasaubrebis sashvaleba khonda. Irakli Qobakhidzem kolegebtan ertadi sakitqebi ganikhila, rats akhla Evropas da msoplios tanabra datsuxebs. Ekonomikuri usaptqvebis mnishnolobaze isaubra sakartvelos premier-ma im panelur diskussiaze, romelsats Latvia tamjdomareobda da sadats ekonomikuri usaptqvebis sakitqebze mshelobden. Am tematuri diskussiis monatsile iqo Ukrainis prezidentits. Premier-ministrul a tăiat să cadă xaziga ușor, știu că nu știu obaz, știu că este destabil Europa, știu că este regiunea și romulsat, când se pot trebui rolia că rodisat, știu că s-au obrobt economicul camitare bazat în sulaze de progrese. Irakli Qobakhidzem Budapeshtshi shekrebil liderebs kidev ertkhel mashin mimarta, rotsa Evropis politikuri gaertianebis mekhute samitis dasqvnetis sessia gaimarta. Mtavrobis metaurma formatshi mtavari gzavnili gaakhmiana. Sakartvelos khelisupleba kveqnis evropuli momavlis ertgulia. Europis politicuri gaertianebis samitis pargelebshi sakartvelos premier-ministrs or mkhrivis shekhvedrebi khonda. Irakli Qobakhidze Budapeshtshi da soret am formatshi shekhta Evropis sabchos generalur mdivan, sadats mkharebma ganikhiles sakartvelosa da Evropis sabchos shoris arsebuli naqopieri tanamshromloba, romelsats mnishnolovani tslili shiaqs kveqnis evropuli integratsiis gzaze reformebis ganxortsielebis protsesshi. Mkharebma aseve ganikhiles Evropis usaptqvebis tsinashe arsebuli gamotsvebi da isaubres sakartvelos ocupirebul teritoriebze arsebul vitarebaze. Ormkhriv tanashroblaze isaubres Irakli Qobakhidzem da Robert Ficomat, Slovakatis premier-ministrma, sakartvelos premier-ministrs Milgoca, archevnebshi kartuli otsnebis gamarjveba da Irakli Qobakhidzestan gamartul shekhvedra socialur kselshi aseve ekhmaureba Serbetis prezidenti Aleksandr Vučići, romelits tsers rom mkharebma ertmanets gauziares mosazrebebi ekonomikis usaptqvebis energetikis sferobshi, is aseve tsers rom mkharebi tanxdebian imaze rom regionshi მშვიდობისა და სტაბილურობის ერთგულებას არსებითი მნიშვნელობა აქვს ევროპის კონტინენტისთვის. ევროპის პოლიტიკური გაერთიანების მეხუთე სამიტი, რომლის მასპინძელიც არის ევროკავშირის საბჭოს თავმჯდომარე ქვეყანა უნგრეთი, უკვე დასასრულს უახლოვდება, მას შემდეგ რაც დასრულდება სამიტის შემაჯამებელი სესია. ჩვენ ველოდებით საქართველოს მთავრობის მეთაურის შემაჯამებელ განცხადებასაც ქართულ მედიასთან. Maglobas Sopo Berizest.